საკრედიტო ხაზი. საკრედიტო ხაზის ერთიან გვერდზე გამოჩნდება ყველა საკრედიტო ხაზი, სადაც შეგიძლიათ. შეუცვალოთ სახელი თითოეულ მათგანს. ნახოთ ლიმიტი. ათვისებული და ხელმისაწვდომი თანხა შესაბამის ვალუტაში. ხოლო ზედა მარჯვენა კუთხეში იხილოთ ხელმისაწვდომი თანხების ჯამი ეროვნულ ვალუტაში. კონკრეტული საკრედიტო ხაზის გვერდზე შეგიძლიათ შეცვალოთ სახელი. აქვე მწვანე ველზე გამოტანილია მნიშვნელოვანი ძირითადი ინფორმაცია. საპროცენტო განაკვეთი გამოყენებულ და გამოუყენებელ თანხაზე. ათვისებული და ხელმისაწვდომი ნაშთი. საკრედიტო ხაზთან დაკავშირებული ოპერაციები შეგიძლიათ განახორციელოთ მწვანე ველზე არსებული ორი ღილაკით. გადახდა და ლიმიტის გამოყენება. გადახდის ღილაკზე დაჭერით, თქვენ შეგიძლიათ დააბრუნოთ საკრედიტო ხაზის ათვისებული ნაშთი. დაფარვის პროცესი არის სესხის წინსწრებით დაფარვის იდენტური. ამისთვის იხილეთ სესხის წინსწრებით დაფარვის ვიდეო ინსტრუქცია. ლიმიტის გამოყენების ღილაკზე დაჭერით, თქვენ შეგიძლიათ აითვისოთ საკრედიტო ხაზზე არსებული ხელმისაწვდომი თანხა. ამისათვის უნდა მიუთითოთ ასათვისებელი თანხა და თარიღი. თუ როდის გსურთ ხაზის ათვისება. მოთხოვნა გაეგზავნება თქვენს ბანკირს, რომელიც ნახვისთანავე შეასრულებს მას. ქვედა ნაწილში თქვენ გამოგიჩნდებათ. გადახდის გრაფიკი, სადაც მოცემულია საკრედიტო ხაზის დაფარვის გრაფიკი. ის შეგიძლიათ ჩამოტვირთოთ PDF ფორმატში ან დაბეჭდოთ. თქვენ მიერ კონკრეტულ თარიღში ათვისებული თანხა შეგიძლიათ ნახოთ გაცემულ თანხაში, ხოლო ხელმისაწვდომი ლიმიტი ხელმისაწვდომ ლიმიტში თარიღის მიხედვით. გადახდის ისტორიაში მოცემულია საკრედიტო ხაზის გამოყენების ისტორია, ძირის ათვისება და ფარვები, ათვისებულ და აუთვისებელ ნაშთებზე პროცენტის გადახდები. ეს ინფორმაცია შეგიძლიათ ჩამოტვირთოთ PDF ფორმატში ან დაბეჭდოთ. დეტალების ნაწილში ნაჩვენებია საწყისი ლიმიტი და ხელმისაწვდომი ნაშთი, გაცემის და დასრულების თარიღი.